ზუგდიდში 2020 წლის 21 ოქტომბერს საქართველოს ბანკის ფილიალზე მომხდარი თავდასხმისთვის დაკავებული პირის ბადრი ესებუას მამის განცხადებით მას არანაირი ინფორმაცია არ ჰქონდა შვილის ადგილსამყოფელის შესახებ მის დაკავებამდე. ბადრი ესებუას დაკავების შესახებ ინფორმაცია კი დღეს დილით საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა. არსებული ინფორმაციით 1998 წელს დაბადებული ბადრი ესებუა სოფელ ჯიხაშკარში დააკავეს. დანაშაულებით 15 წლამდე ვადით თავის უფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მე შეგახსენებთ, რომ 2020 წელს ზუგდიდში საქართველოს ბანკის ფილიალზე თავდასხმის დროს თავდამსხმელს რამდენიმე საათის განმავლობაში მძევლად 43 ადამიანი ჰყავდა აყვანილი. გამოძიების ინფორმაციით თავდამსხმელმა ბანკიდან 9.5 მილიონი დოლარის წაღება შეძლო. საქმეზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 3 მუხლით მიმდინარეობს. მე ჟურნალისტებისგან გავიგე, რომ ის დაუკავებიათ. შემდგომ ველაპარაკე ბრალდების ხარეს ამ შემთხვევაში პროკურორს, მე როგორც მაქვს ინფორმაცია მასთან ლაპარაკში გავარკვიე, რომ ისიც არის სახლის კურსში და როგორც გავარკვიეთ, შემდგომ ყოფილა დაკავებული სოფელ ჯიხაშკარში და ამჟამად სამხარეო პოლიციის თანამშრომლებს ის გადაყავთ ქუთაისის ნომერ 2 დაწესებულებაში. ეს არის რაც ჩემთვის არის ცნობილი. როგორც იცით, ეს არის მას ბრალი წარდგენილი ჰქონდა 323 მუხლით, ანუ ტერორისტული აქტით. საქმე მიმდინარეობდა საქმის გახილვა ზუგდიდის რაიონის სასამართლოში, თითქმის ბოლომდე ვიყავით ჩასული და უსწრებლად იხილავდა მოსამართლე, თუმცა იმის გამო რომ მას პენსიაზე მოუწია მოსამართლეს გასვლა, ეს გადაეწერა სხვა მოსამართლეს და ამჟამად თავიდან დაიწყეთ საქმის განხილვა, გავიარეთ შესავალი სიტყვები და ამკითხეთ სამი მოწმე და ამჟამად პროცესი ჩანიშნულია 20 თებერვალს.